Pensia ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკითხი, რომელსაც პოლიტიკოსები განსაკუთრებით აქტიურად წინარ საარჩევნო პერიოდში იხსენებენ. Ამას მარტივი ახსნა აქვს საქართველოში 783,000 პენსიონერი, ანუ ზუსტად ამდენივე საარჩევნო ხმა. Ეს გვერდით გადავდოთ და მოდი შევადაროთ, როგორ ცხოვრობენ ასაკით პენსიონერები საქართველოსა და მეზობელ ქვეყნებში და პენსიაზე საუბრისას ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გულისხმობ სახელმწიფო პენსიას. Საქართველოში ამჟამად 70 წლამდე პირების პენსია 240 ლარია, ანუ დაახლოებით 77 დოლარი. 70 წელს ზემოთ პირები კი ყოველთვიურად 275 ლარს, ანუ 88 დოლარს იღებენ. Საქართველოში საპენსიო ასაკი კაცებისთვის 65, ქალებისთვის კი 60 წელია. 2021 წლიდან საქართველოში პენსიის ინდექსაცია მოქმედებს და მისი ზრდა დამოკიდებულია ყოველწლიურ ინფლაციასა და ეკონომიკურ ზრდაზე. Მოდი გადავინაცვლოთ სომხეთში, სადაც პენსია საქართველოზე ოდნავ მაღალია, სომეხი პენსიონერები თვეში საშუალოდ 89 დოლარს იღებენ, ქვეყანას 467,000 პენსიონერი ჰყავს. Აზერბაიჯანელი პენსიონერები ქართველებთან შედარებით შეიძლება ითქვას ფუფუნებაში ცხოვრობენ, საშუალო პენსია აზერბაიჯანში 361 მანათი, ანუ 212 დოლარია, ანუ საქართველოში არსებულ პენსიაზე თითქმის 2.5-ჯერ მეტი. Დაახლოებით ამდენიმეს იღებენ ყოველთვიურად რუსეთში მცხოვრები პენსიონერები, საშუალო ასაკობრივი პენსია 215 დოლარს შეადგენს და ამ თანხის მიღება შეუძლია მამაკაც 60 წლის და ქალს 55 წლის ასაკიდან, ქვეყანაში 46 მილიონი ასაკით პენსიონერია. Საშუალო პენსია უკრაინაშიც საქართველოზე მაღალია და 112-დან 123 დოლარამდე მერყეობს, თუმცა ადგილობრივი ექსპერტები ამბობენ, რომ არსებული პენსია თითქმის არაფრისთვის არის საკმარისი, მით უფრო გაძვირებულ ფასების ფონზე. Ქვეყანაში საპენსიო ასაკი წელს გათანაბრდა ორივე სქესისთვის და 60 წელს შეადგენს. უკრაინას 8 მილიონი პენსიონერი ჰყავს. Თუ შევაჯამებთ ყველაფერს, რაც ბოლო ორი წუთის განმავლობაში მოისმინეთ, შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ქართველ პენსიონერს ყველაზე ხელმომჭირნედ უწევს ცხოვრება და ეს მაშინ, როცა ფასები ყოველთვიურად იზრდება, განსაკუთრებით მედიკამენტებსა და სურსათზე, რაც უპირველესად სწორედ მოწყვლად ჯგუფებზე აისახა.